ქართველი მოჭიდავეები თბილისიდან გაფრენას ისევ ვერ ახერხებენ. წინასწარი ცნობით 1 საათში კიევიდან უკრაინის ავიახაზების თვითმფრინავი ჩამოფრინდება, რომელიც სპორტსმენებს წაიყვანს. შეგახსენებთ, რომ იმ ლაინერს, რომელსაც დღეს თავისუფალ ჭიდაობაში ახალგაზრდა ჭაბუკთა ნაკრები უკრაინაში უნდა გადაეყვანა, ძრავა გაუფუჭდა. რეისი თბილისი-კიევის მიმართულებით დილის 7 საათსა და 40 წუთზე იყო დანიშნული. მოჭიდავეები აეროპორტში მას შემდეგ იცდიან. სპორტსმენები უკრაინის გავლით პოლონეთის ქალაქ კატოვიცაში გეგმავდნენ წასვლას, სადაც ხვალ ევროპის ჩემპიონატი იხსნება. თუ ნაკრების დროული გამგზავრება არ მოხდება, მაშინ მოჭიდავეები ჩემპიონატიდან მოიხსნებიან. მოტორი აქვს დაზიანებული, თვითმფრინავს აკეთებენ გუშინდელს უკან მოტორს და არ დაადგენს საშუალებას. ჩვენ კიდევ ვართ გუნდი, რომელიც მიეგზავნებით ევროპის პრელობაზე და ხვალ თუ არ ჩავედით, ფაქტურად ვერ მივიღებთ. 40 წელია არა ვარ გამყოფი საქართველოში, აქ დაბადებული ვარ. ბავშვები იქ დაიბადნენ. ჩამოვიყვანე რომ ენახათ. ფეხძიმია გოგონა. ესე მოხდა არა ნიუ-იორკში. არა ელამაზი, ძალიან მოეწონა. გამწიფრებულები არიან ბავშვები. აი ამას ყველაფერი ჭაშალა. კომპანია აეროსუიტმა დაიგვიანა რეისი ჩამოსვლა კიევიდან ტექნიკური მიზეზების გამო. ამჯერად ყველა მგზავრი დაკმაყოფილებული, ანუ გადავშვით ტრანზიტული მგზავრების სხვა კომპანიებზე შეძლების დაგვარად და ჩვენი მგზავრები, რომლებიც ელოდებიან შემდეგ რეისს, რომელიც მოქმედებს კიევიდან, უზრუნველყავით კვებით და სასტუმროთი.